Şehida vâhal gazrda mamacatzi. Motes regebulit o eroluaşi, taberili bicepse bide tricepse bi. Brutaluri swiringe bim telscheulze, da oras kiloiani ştanga chelşi. Da uce pe scunt magari mamri sportsmeni, samşobiaroşi ceps, samşobiaro magidaze da dredreze bavşuiz gasacena temzadeba. Pirveli suleluri kithuarat, mogutis adamians tavşi, nu tu eset şesadlebeli gahta, am gau umartebul samqaroşi. Tumca maleve ხვდები რომ სწორედ ამ სამყაროს გაუღმართების შედეგად არსებობენ ტრანსგენდერები, კაცად გადაკეთებული ქალები, რომლებიც იმისათვის რომ კაცებს დაემსგავსონ, ტესტოსტერონის უამრავ ინექციას იშხაპუნებენ, რაც მომავალში მათ შვილის გაჩენის შანს თითქმის უსპობს. Მაგრამ როგორც ჩანს კაცად გადაკეთებულ ქალებშიც არიან გამონაკლისები. Da este წვერიანი dedico, სწორედ am იშვიათ გამონაკლის წარმოადგენს. Transgenderebi da homoseksualebi მთელი ქვეყნის ამ მრავალი წელია ცდილობენ თავისი უფლებები რაც შეიძლება მეტად დაუახლოვონ და გაუთანაბრონ ჯანმრთელი ჰეტეროსექსუალების უფლებებს. Ამისათვის დღეში რამდენიმე ახალ კანონს აღებინებენ სხვადასხვა ქვეყნის პარლამენტებს. Აკანონებენ ერთნაირ სქესიანთა ქორწინებებს სხვადასხვა ქვეყანაში. Აკანონებენ შვილადაყვანას, სქესის შეცვლას, ინცესტებს, ზოოფილიას, იგონებენ ახალ-ახალ გენდერებს. Მოკლედ, სრული კარდლანში აქვთ. Დასავლეთში გამეფებული ფსევდოლიბერალიზმის წყალობით, რასაც უნდათ იმას აკეთებენ. Ოღონდ ყველაფერს აკეთებენ მხოლოდ გარეგნულად, ფასადურად, ვიზუალური ეფექტისთვის. Შინაარსობრივად არაფერი გამოზდით. Ბუნებას და ადამიანის ბიოლოგიას ვერ ცვლიან. Ამიტომაც სექსუალური უმცირესობების მრავალთაობას ოცნებად აქვს გადაქცეული ბიოლოგიური კაცის მიერ ბავშვის გაჩენა. Ეს სრული გათანაბრებისთვის ჭირდებათ. Რა თქმა უნდა, ყველაფერი ტრადიციული და უპირველეს ყოვლისა ტრადიციული ოჯახის წასაშლელად. Ტრანსგენდერების მიერ შვილის გაჩენის ეს შემთხვევა პირველი არაა. Ბევრი ქალი, რომელიც კაცად გადაკეთების პროცედურას იწყებს, მალე ათვიცნობიერებს, რომ არა ამ ზად საბოლოოდ ქვას უარი დედობაზე და ტესტოსტერონის თერაპიას ანამცირებს ან საერთოდ წყვეტს. Შედეგად კი ვიღებთ წეროსან დედებს მამაკაცური ბიცეპსებით. Liberalismis anatomiis am transgenderul degradatsiaze data guasalia giambot. Dres rom LGBT temi danarchen msoplios, tsesebsa da kanonebs karnakhobs ragats moraluri pedestalidan, ukve agaravis ukvirs. Am jgups sheuzgudavi uplebebit dominatsiis gasagebi, soret im adamianebma misses, vins tavdapirvelad mkholod geebis, lesboselebisa tu transgenderebis uplebas ucherda mkhars. Genderuli nishnit ar qopiliqnen dachagrulebi. Magram albat 70-იან წლებში, როდესაც ეს მხარდამჭერი კამპანია დაიწყო ადამიანის უფლებებისთვის, ვერავინ იფიქრებდა, რომ გენდერულ სიგიჟეს აკანონებდნენ. Სიგიჟე კიდევ უფრო რბილად ჟღერს იმაზე, რასაც ცდილობენ, რომ ნორმა დაქციონ. Მოდით ახლა ცოტა ხნით ხმა გავთიშოთ და კადრს შევხედოთ. Არაფერი უცნაური. Უყურებთ კადრს და პირველი, რასაც იფიქრებთ, არის ის, რომ ცოლქმარის ხედან ოჯახურ გარემოში და რაღაც თემაზე საუბრობენ. Ალბათ თქვენ ყურადღებას არაფერი იქცევს. Მით უმეტეს მამაკაცის მუცელი, რადგან გასწავლეს, რომ წონაზე ყურადღების გამახვილება მინიმუმ არაეთიკურია. Თუმცა მოდით ახლა ჩავურთოთ ხმა და ვნახოთ, როგორ დაიწყო საუბარი ერთი შეხედვით ჩვეულებრივმა წყვილმა. Მოვისმინოთ და თქვენს თავშიც ისეთივე ქაოსი წარმოიქმნება, როგორიც ალბათ უკვე ამ ახალ მსოფლიოშია. Mă numesc Ari. Mă transgenderi var da am samqaroshi vtskhovrob rogorc katsi. Qoveltvis mindoda bavshvis gachena, qoveltvis mindoda orsulad qopiliqavi. Is daibada rogorc gogona, magram 18 tslis asakshi mixvda rom lesboselia da gogonebi izidavs. Tan undoda rom bavshvis gaechina, magram tan tsverebi da katsis vizualits undoda. Amitomats hormonaluri terapia daiqo. Vizualurat kats da emsgavsa, magram msgavsi terapiebi biologiur sasstavuls ver axtens. Შესაბამისად, ქალისთვის დამახასიათებელი ყველა რეპროდუქციული ფუნქცია დარჩა. Სპერმის ანონიმური დონორის დახმარებით დაორსულდა და ახლა ცოლთან ერთად ექიმთან მიდის ეხოსკოპიაზე. Მეც ვცდილობ დაორსულებას, მაგრამ უფროსი ვარ 37 წლის, ასე რომ აქ ბევრი ცვლადია, რომელიც ჩნდება და ხელს გიშლის 30 წლის შემდეგ. Ამიტომაც წვილმა გადაწყვიტა, რომ კაცის როლში მყოფ პარტნიორს გაეჩინა ბავშვი. Შობიარობის დროც მოვიდა და წვერებიანი დედიკო სამშობიარო სკამზე აღმოჩნდა. ვიდეოში აღბეჭდილი იყო კაცის მშობიარობის კადრებიც, რასაც შეგნებულად გამოვტოვებთ და პირდაპირ იმ კადრზე გადავალთ, სადაც ახალ ნამშობიარები მამიკო ბავშვს ეხუტება.
და იცით რომ ეს ერთეული შემთხვევა კი არა, უკვე ნორმა და ჩამოყალიბებული გარკვეულ ქვეყნებში. Da, ეს ისტორია, anu ისტორია ორსული კაცების შესახებ 2007 წლიდან იწყება. Thomas Biddy 1974 წელს დაიბადა როგორც გოგონა, ორეგონის შტატში. 2002 წელს, anu 28 წლის ასაკში, მიეცა შესაძლებლობა დაეწყო ჰორმონალური თერაპია და კაცად გარდაიქმნა. Თუმცა ქალისთვის დამახასიათებელი რეპროდუქციული ორგანოები დაიტოვა. 2007 წელს კი ის გახდა პირველი ორსული ტრანსგენდერი კაცი. Როგორც თავად ამბობს, დაორსულება მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც შეიტყო, რომ მისი ლესბოსელი მეუღლე უნაყოფო იყო. Thomas Biddy პრეცედენტული შემთხვევა იყო მსოფლიოში, რადგან ის სამშობიაროში დაარეგისტრირეს როგორც კაცი და არა როგორც ტრანსგენდერი კაცი, რომელმაც ბავშვი გააჩინა. Მან სპერმის ანონიმური დონორის სერვისით ისარგებლა. ჩვენ ვეძებდით ვინმე მაღალ სფერადი თვალებით და ჭკვიანს. Ეს ორსული კაცის მეუღლეა, რომელიც ანონიმური დონორის არჩევის პროცესს იხსენებდა. ხელოვნური განაყოფიერების შემდეგ თომასი დაორსულდა და ყველაფერი ფირზე აღმეჭდა. Იმედი მაქვს, რომ დავორსულდი. Ცოტა უცნაურია. ვგულისხმობ, რომ მაშინვე ვიგრძელე გულისრევა და ღებინება მქონდა. Როგორც კი ტესტოსტერონის კურსი შევწყვიტე, ჩემმა სხეულმა მაშინვე დაიწყო ცვლილება. Როდესაც სარკეში ვიხედები, ხვდები, რომ ჩემი კუნთები მცირდება. Ალბათ ნახევარი ზომისაა, ვიდრე ადრე იყო. Მაგრამ ამას მე დავთანხმდი. Როცა ორსულობა გადავწყვიტე, როცა ტესტოსტერონი შევწყვიტე, ჩემი ხმაც შეიცვალა, მაგრამ როდესაც ტესტოსტერონს დავუბრუნდები, ის ისევ დაბოხდება. Საკუთარ გადაწყვეტილებას თომასი ისე ხსნის, თითქოს ეს ჩვეული მოვლენაა, რომ ეს გადაწყვეტილება მიიღო, რადგან თურმე სხვა ბიოლოგიურად კაცებსაც ხშირად უთქვამთ, რომ შესაძლებლობის შემთხვევაში სიამოვნებით გააჩენდნენ ბავშვს. Თომასი საკუთარ თავს და LGBT პროპაგანდა თომას სამაგალითო კაცის სახეთ უხატავს საზოგადოებას, რადგან მან დაორსულება გადაწყვიტა. Მე რეალურად ბევრ კაცს ვესაუბრე, რომლებმაც თქვეს, რომ სიამოვნებით გააჩენდნენ ბავშვს, რომ შეეძლოს თუ მათი ცოლი უნაყოფო იქნებოდა. Მე სრულიად მზად ვარ ამისთვის, უბრალოდ ვღელავ, რადგან მისი ნახვა მინდოდა, მსურს მისი ხელში დაჭერა. Თომასი სამშობიაროში გადაიყვანეს და ჯერ კიდევ 2007 წელს მსოფლიომ პირველად იხილა წვერებიანი მომავალი დედიკო, რომელიც ბუნებრივ მშობიარობას აპირებს. ეს რა თქმა უნდა ჩუმად არ უნდა მოხდეს. LGBT საზოგადოებისთვის ეს შემთხვევა ხომ დიდი საჩუქარია. ამიტომაც პალატაში წინასწარი შეთანხმებით იმყოფებიან კონკრეტული სააგენტოს რეპორტიორები და ფოტოგრაფები, მთლიანად გადამღები ჯგუფი. საინტერესოა, როგორ აუხსნიან თომასი და მისი ცოლი შვილს, რომ ის მამამისმა გააჩინა. ან რა ფსიქოლოგიური პრობლემები შეიძლება ჰქონდეს ამ ბავშვს მოზარდობის პერიოდში, როდესაც მთელმა მსოფლიომ უყურა და იცის, რომ ის კაცმა გააჩინა, რომელიც ადრე კაცისულაც არ იყო. ან რა უნდა დაუძახოს მას, დედა თუ მამა? Da, ეს პრაქტიკა მხოლოდ შტატებში არ არის, არამედ ევროპის კონტინენტზე, მაგალითად ბრიტანეთში. Ეს ორსული კაცი, რედი მაკკონელი, სამხრეთ ინგლისში ცხოვრობს, რომელმაც 25 წლის ასაკში ტესტოსტერონის მიღება დაიწყო. Შემდეგ მკერდის ქსოვილებიც ამოიღო. Მოკლედ, ყველაფერი იქნა, რომ კაცის სხეული ჰქონოდა, თუმცა რაღაც ეტაპზე გადაწყვიტა, რომ შვილის გაჩენაც უნდა. რაღაც ეტაპზე შეწყვიტა ტესტოსტერონის მიღება და ორსულდა კიდეც. Თავად იხსენებს, რომ ძალიან უჭირდა ამ გადაწყვეტილების მიღება, მაგრამ როდესაც ინფორმაცია მოიძია და ნახა, რომ შტატებში ტრანსგენდერი მამაკაცების მშობიარობის უამრავი შემთხვევა ფიქსირდებოდა, გადაწყვიტა თავადაც მიემართა ამ პრაქტიკისთვის. Მე მაბედნიერებს იმის ცოდნა, რომ საკუთარ ბავშვს ვატარებ მოცლით. საინტერესო დეტალია, რომ ორსული კაცები მაქსიმალურად პიარდებიან. ფრედიზე ფილმიც კი გადაიღეს, სადაც აღწერილია მისი გარდაქმნა ქალად და შემდეგ ორსულობა. Ეს არის პირველი დოკუმენტური ფილმი, რომელიც ჩვენ გადავიღეთ Guardian-ში. Ძალიან საინტერესო იყო ხალხისთვის ფილმის ჩვენება და ამისთვის ვაკეთებთ ამას. ვიღებთ ფილმებს მაყურებლისთვის და განსაკუთრებით ასეთი ფორმით, რადგან ეს შეიძლება იყოს ფილმი, რომელიც დღის წესრიგს ადგენს და შეუძლია ხალხს აფიქრებინოს მშობლობაზე ოდნავ განსხვავებული გზით. Და თუ ფიქრობთ, რომ ეს გენდერო სიგიჟე აქ სრულდება, ცდებით. ინდოეთში ტრანსგენდერმა მამაკაცმა და ტრანსგენდერმა ქალმა შექმნეს ოჯახი. შედეგად ქალი, რომელიც კაცად გადაკეთდა, დაორსულდა კაცისგან, რომელიც ქალად გადაკეთდა. შედეგად ბიოლოგიურად ბევრი არაფერი შეცვლილა. ბიოლოგიურად ქალი ბიოლოგიურად კაცისგან დაორსულდა, თუმცა ვიზუალურად პირიქით ჩანს. და LGBT პროპაგანდაც გვეუბნება, რომ ეს პირიქით სულაც არ არის პირიქით, არამედ ნორმაა.
Rand mi-iqvara soplio am sigijemde. Kanomdeblobis tsvlileba sakmis qolo 30% gaakreda. Danarcheni 70% soredats rom propagandis damsakhueba. Shemdeg ki minbadzvelobis. Jurnal Glamourshits ki gamochnda Ursuli Katsis posteri, tanats mtavar gvendze. Ar arsebobs monatsemebi imis shesakheb tu ramdeni transgenderi mamakatsi da arabinaluri adamiani mshobiarobs sheertebul shtatebshi qovelcliurat. Radgan samedicino sistemebshi isini khshirad identifitsirdebian rogorts khalebi, magram ekspertebi tvlian rom es ritskhvebi savaraudot bevrad magalia. Magalitad Australiashi, sadats samtavrobo uchebebma 2013 cels ofitsialur chanatserebshi daiqes skesis tvalquris devneba, ukve 2014 cels gachnda ofitsialuri monatsemebits. Rom 54-ma transgenderma mamakatsma imshobiara. Upro metits, rogorc magalitad LGBT logma diskriminatsiulad chatvala mshoblebistvis dedis da mamis gansazgveba, asebe xteba orsulzets. Transgenderebi samedicino sferoshi arsebul kharvezebze miutiteben da es kharvezebi imashi mdgomareobs, rom orsuli ar unda asotsirdebodis da ar unda gulisxmobdes mkholod khals. Asebe LGBT lobby miutitebs rom ekhimebi ar arian kvalifitsiulni, radgan khshirad ver xtebian rom katsi orsulada. Ar mogesmat. Soret mzgavsi shemtkhovis shesakheb khvtebit magalits ert-ert klevashi, sadats aghtserili iqo transgenderi mamakatsi romelits gadaudebeli dakhmarebis ganqopilebashi mivida mutslis zlieri tkivilit. Ekhimebi tavdapirvelad bunebrivia iset klevebs utarebnen, romelits orsulobastan kavshirshi ariqo. Rtulie tsarmoidgino rom kats tu mutselis tkiva, sheizleba orsulad iqos, magram aghmochnda rom es asia da ekhimebits neonela miqvnen rom is soredats rom orsulad iqo da saptkhe zemukreboda. Ramdenime saatis shemdeg mamakatsma mkvdari bavshvi gaachina, rasats LGBT lobshi didi khmauri da skandali mokhva. Dasasrulz, mnishvnelovania vtsadot da gavtset kitqvas pasukhi saitken midis es gendero sigije, risken aris is mimartuli. Sinamdvileshi mteli gei propaganda qvela tavisi miqtsevit, jer hormonaluri terapiit, rodesats katsis da khalis traditsiul gagebas anatomiis doneze tsvlian da vkhedavt ukve khalebs tsverebita da katsis aghnagobit. Კაცებსკი პირიქით უწვეროდ და ქალის აღნაგობით. შემდეგ ქორწინების უფლების მიღებითა თუ ბავშვების შვილად აყვანის უფლების მოპოვებით ემსახურებოდა იმას, რომ არ ყოფილიყვნენ განსხვავებული ეს ჯგუფები ჰეტეროსექსუალებისგან. მათ სრული დომინაცია სურთ, მაგრამ ეს შეუძლებელია, რადგან მათი ცხოვრების სტილი გამოარჩევთ მათ დანარჩენი სამყაროსგან. ხო და სწორედ ეს განსხვავებები უნდა აღმოიფხვრას. ამიტომაც ახლა უკვე ბუნების კანონების წინააღმდეგაც გაილაშქრეს და ამბობენ, რომ ნორმაა წვერიანი ორსული კაცი. Da tu tkveni itqvit, rom is mainz khalia, tkven homofobis iarlixs mogakereben. Peradi propaganda geubnebat, rom tkven ar unda gagikvirdet orsuli katsis nakhva, magalitad sazogadoebriv transportshi, da sheizleba imazets mogedavon, ratom ar dautmet adgili kats, romelsats ubralod didi mutseli aks, radgan es mutseli sheizleba orsulobas gamoetsvia. Sasatsilo jghers, magram bevr khveqanashi es ukve chveulebrivi ambavia, da am gendero revolutsiis mtavari samizne momavali taobebia. LGBT lobby იბრძვის დღეს, რათა ქალი წვერებიდან კაცი ორსულად უბრალოდ ყოველდღიურობად იქცეს მომავალში. Დედა წვერით და ბრუტალური მამაკაცური კუნთებით ეს ერთი უბედურებაა. მთავარი პრობლემა და სირთულე უფრო ფსიქოლოგიური ხასიათისა. გასაგებია, რომ დედა ტრანსგენდერი და მისი პარტნიორი ქალი ბავშვისთვის იქნებიან მშობელი ერთი და მშობელი ორი, მაგრამ საინტერესოა თავად ეს ტრანსგენდერი ვინ იქნება ამ ბავშვისთვის. Deda tu mama, tu biologii urat deda, holo transgenderulat mama. Dar oca aseti elementarului sakit hebiara a ojakshi garkveuli, gasagebia rom am bavshs arts erti eqoleba da arts meore. Kvirashi 4-jer, qovel sagamos, 10-20-ze, quradgebit davakvirdet liberalizmis anatomias, is jer kidev zalian seriozul shesavla saqiroebs. Droebit.